გამარჯობა, ძვირფას მოყრებლებო, თქვენ თან არის კონსტანტინე ტალახაძე და დღეს ჩვენ დავიწყებთ მაფია 2-ის ვიდეო მიმოხილვას. ნახავთ ჩვენ გეიმპლეის კადრებს და ნიშას ვისებთ თამაშს, აი დაიწყო უკვე თამაშიც. ასე ვთქვათ, ვიტორიო სკალეტას ვოვს პივას, აი პივას ვოვს, ახლა მას დამალევინა მეტი არაფერი არ მინდა. კითხულობს წერილს. თავის მას შეყვარებულმა დაუწერ ალბათ დედაც. აი დავიწყე ჩვენ უკვე. ახეთ მანქანის ფიზიკა ვაფშე რეალურზე რეალური არის, მენა იტყნავს კარგი სტრაქს. აი გავედი, ახე ძაღლებიც მოგზდებენ, ლურჯად რო არის კომპასზე, ანუ ძაღლები მოგზდებენ, შტრაფი გვაქვს აკიდებული ტრაქში მენა. და რაუნდა გვაქვს, არც ფული გვაქვს, არც სული და არც არაფერი, ჩემი დედაა სიო. გავედით, ახე გრაფიკაზე რა თქვა, გრაფიკა 2000-ზე არა უშავს კაი გრაფიკა. ну схваги дракан калаке амира моцровен дариан мафиозები ახა ვიტორიო სკალეტა ლა პარკე ბაჯოს კასი ვულკა გამოყლეულს მე რომიცოთ მაფიორზე თავის როზე ვაფრენდი მე რო ვიყიდე ლიცენზიური ვერსია რომ ნახე ასე და ასე ნაირი რო იყო ესე მე უკვე დავაჯვი თავზე მაგე შემქნელეს ნაირი ნაირი ყლეობა თამაში მართლა არ მინახია სცენარი ხო ვაფშე არ აქვს პირველ მაფიასთან შედარებით სცენარი ვაფშე არაფერი არ არის. კიდე რა უნდა ვთქვა ახლა? კიდე რა ახტევა კიდე ახლა პარაკობენ აქ ჯოელა პარკება ვიღაცა გას გამოსირებულკას კლეუნი ვიჩასმულს. აჰა აი რა დავიწყო მე რა გავატაროთ მანქანა რა მე ვინმე მოვკლათ ხალი ხალი გავაპატიუროთ პისტოლეტით მაგის დედაკიც მოუტყან აჩუგნათ სხვა რა ხდება ახლა ბიჭები მაფიაში დიდი არაფერი 16 თუ 19 მისია არის სულა სიროვა პირველი მისია მომეწონა რო გამოდიხარ მანქანა დაგვილაობ ქალაქს სამთარში მაგ მომეწონა მარტო მეტი სულა სიროვა იყო არცეთი არ მომეწონა, ძლიუძლიობი დავხურე. აბა. ვახი, არ აღმიადო სიმო. აუ დაბრიდა ჩემი დედა, ვადი რა დაბრიდა იმენ, ალადე ჯო. უბრალოდ განგსტერი ყოფილი ხარ შეყლეში, ანუ ვიტო ურეკავს სავის ბოსს დაქალს. შემხვდიო, აი აქ უყურეთ ჩვენ ფიზიკას გვაჩვენე, ფიზიკს ენჯინ. ურა მაგარი არის იმო ყველაფერი ინგრევა ყველაფერი ბათ მეორე ბათოფელდ 3-ია ყველაფერი რო ინგრევა იმდენი მოგიტყნა შექმნელებო დედის რაკი მე თქვენ ანარი პიდარასტული თამაში რო გააკეთეთ ვიტო არის ასე ვთქვა პირდაპირ ვთქვა მონა არის რა ყველაფერს ასრულებს ყველაფერს აკეთებს მცხნერსას ჭანს თუ დაავალეს და დედასაც იწყნავს კიდევს თუ დაავალეს აი ფარება ახნა ხრალია რეალურია კიბერები არ წყავს ტყვიას. ნუ ბოტები ახლა გამოსირებულები არიან როგორც ყოველთვის ყველა თამაში. დასირებულები ვერაფერს ვერ ხვდებიან. აი უაი ვირთხარ, ამ ხელა ვირთხარ გაიგირბინა შობელსაღმა ხელა იყო ეს კარგ მოტყნული ეს. ნუ რა მივცემ ახლა გრაფიკას მივცემ აი როაკულას სცენარს ხუთკულას გეიმპლეის მივცემ. ა გეიმპლეი აი 7 6 6 ნახევარ ქულას მივცემ კიდე აი ანიმაცია ახლა როგორ არის ანიმირებული პერსონაჟები ჰა გაკაჩავ 7-დან რა უშავს ხო და აი არის სიროვა თამაში ვერ არის კაი შექმნილი ბოლომდე არ არის შექმნილი 100%-იანზე არ არის იმიტომ რომ სცენარი ხან ხან რაღაცნაირად სხვანაირად მიდის, ხან სხვანაირად კაროჩე. ამით კი კარგად ზანდებოდ, თქვენთან იყო კონსტანტინე ტალახაძე და მაფია 2-ის დედაც მოვტყვა.